შენ შეიძლება გქონდეს 10,000 პრობლემა, მაგრამ თუ მოხდება ისე, რომ შეგექმნება ჯანმრთელობის პრობლემა, ამის შემდეგ შენ უკვე გექნება ერთადერთი პრობლემა. სხვა ყველაფერი, ფული, ურთიერთობები, სტრესი და სიმდიდრე მის ჩრდილში ექცევა. უცბად ის, რაც ოდესღაც გაწუხებდა, უმნიშვნელოდ გეჩვენება, რადგან არაფერს აქვს მნიშვნელობა, როდესაც შენი სხეული ან გონება დახმარებას ითხოვს. ჯანმრთელობა უბრალო რაღაც არ არის, ის ყველაფერია. ეს არის ის, რისი დახმარებითაც შეგიძლია გაიღვიძო კარგ ხასიათზე, შეიგრძნო, რომ ხარ ცოცხალი. იმოძრაო თავისუფლად, იცინო ტკივილის გარეშე და ის უნთქო ისე, რომ ამისთვის ბრძოლა არ დაგჭირდეს. ჩვენ ამ ყველაფერს ისე ვეჩვევით, რომ გონია ეს ასეც უნდა იყოს, მაგრამ ის გვავიწყდება, რამდენად ძვირფასია იგი. როდესაც შენი ჯანმრთელობა საფრთხეშია, ყველა წვრილმანი რთულდება, იწყებ ოცნებების გადადებას. ბედნიერება მიუწვდომელი გეჩვენება და ცხოვრება შავ-თეთრი ხდება. ამიტომ საკუთარ თავზე ზრუნვა ფუფუნება არ არის. ეს არის ყველაზე გულწრფელი სიყვარული საკუთარი თავის მიმართ და საჩუქარი შენი მომავლისთვის. რადგან როდესაც ხარ ჯანმრთელი, ყველაფერ შეგიძლია გაუმკლავდე, მაგრამ მის გარეშე თუნდაც პატარა ბრძოლაშიც კი დამარცხდები.